საერთოდ მინუს 1 არ მიყვარს რა ყველა ან ყველა და ან არავინ რა ნოგაიდელი არ მინახია საკანი ნომერი 5-ის მერე საერთოდ არ მინახია რა შუაში ვარ ხა ალასანიას და ალიანს ალასანია და ალიანსი გაია რა თუ რაღაცა მოლაპარაკებები აქვს ერთმანეთში და ნოგაიდელი საწინა აღდგა ვკითხეთ იმას მე წარმოდგენა არ მაქვს ლიდერი ოპოზიციის ერთ-ერთი შესაძლო დასი დაბლა შესაძლებელი რომ ოპოზიცია მის გარშემო გაერთიანდეს მე ვას კითხეთ მე ისე აქამდე ა ის არ გასწორებს მე არა მე მაგის მაგივრად როგორ მიპასუხო ეს უკაცრავად უკაცრავად გამატალ ჩემ მეგობრებთან ვიყავ რა თემაზე ბატონ მე მეგობარი ხო გიაკაჩილაძე გასულია და უკაცრავად დღეს გიაკაჩიშანი ყავს. ბევრი მეგობარი ყავს, უამრავი. ცია უნდა გამოიყენოს იმისთვის, რომ ქვეყანაში დაიწყოს ჭება. მე საუბარი მქონდა ჩემ მეგობრებთან. იქნება და გიაკაჩიშანი.